ჩემო საყვარელო ლილე და მია, გილოცავთ ახალ წელს. <laughs> ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ულევ სიხარულს გისურვებთ. წერილი მივიღე მაიასგან და გავიგე, რომ მთელი წელი ორივენი კარგად იქცეოდით. ამიტომაც ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს შეიჭყიტეთ ნაძვის ხის ქვეშ და იქ აუცილებლად ბევრი საჩუქარი დაგხვდებათ. ძალიან გამიხარდა თქვენი კარგი ყოფაქცევა. ჩემო ლილე, შენზე გავიგე ცელქი, ლაღი და მეგობრული გოგონაო. გისურვებ სულ ასეთი იყო, ჩემო კარგო გოგო, ლაღი, თავისუფალი და მეგობრული. მია, შენზეც მიამბეს, რომ ხარ მშვიდი და გულთბილი გოგონა. ძალიან მიყვარს თქვენნაირი ბავშვები და განსაკუთრებით ვახარებ მათ. რა კარგია, რომ ორი ასეთი კარგი გოგონა ელოდება ჩემგან საჩუქრებს. აბა თქვენ იცით, გაუფრთხილდით ერთმანეთს, გულის სიკეთით გქონდეთ სავსე და აუცილებლად ყველა ნატვრა აგიხდებათ. დროებით ჩემო ლამაზებო და კარგებო, გკოცნით თქვენი სანტა. <laughs>